მითუმეტეს ძველ თბილისში, სადაც მის გვერდზე იყო ორსართულიანი სახლები წარმოჭიმული. და ეს არის ორჯერ ორი ოთხი და ამას მე როგორც გონია ყველა ოპოზიციონერ ხედავს. შესაძლებელი კი არა აბსოლუტურად გასაგებია, რომ ხალხს არ მოეწონა ეს სცენები, რომელიც იხილა და იმ მაცხოვრებლებს რა თქმა უნდა ქონოდათ კომპენსაციასთან მიმართებაში უფრო ადეკვატური წინადადება უნდა გამკეთებულიყო თავიდანვე. პირველ ნაბიჯზე ეს არის და ეს. დამოკიდებულება არის შესაძლებელია თქვენი ოპონენტის აუბრობდა. ესე იგი, აქ კიდევ ერთხელ მინდობთ თქვა ხაზგასმით, რა, რაც არის პრაქტიკული რაც ნამდვილად რაც არის უკვე გაკეთებული და არის რა ჩვენ სადღაც გვინდა გავაკეთოთ. განაცხადა ადამიანმა თქვათ ერთი რა ჩვენი პოლიტიკური გუნდის თქვათ წარმომადგენელმა ამ შემთხვევაში გიგი უგოლავამ რო ის არა მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში, არა 4 წლის შემდგომ, როდესაც ვადა გავა, 120 დღის შემდეგაც ის იქნება ანგარიშვალდებული და ანგარიშ ჩააბარებს საზოგადოებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამავე დროს ის პროექტები გაგრძელდება, რომელიც მიმდინარეობდა. უბრალოდ შეეხოვ რამოდენიმე პროექტს და კარგია რომ ოპოზიცია ამ პროექტების განხორციელებას ავა თუ კარგად ხარს უჭერს, ის ინფრასტრუქტურული პროექტები ნამდვილად განხორციელდება, ძალიან ბევრი საერთაშორისო ორგანიზაციასთან მიმდინარეობს უკვე მოლაპარაკება, შუა აზიის განვითარების ბანკი მომავალწელს ძალიან ბევრი ინფრასტრუქტურულ პროექტს დააფინანსებს, მათ შორის აი გვირაბებს და ხიდებს და თბილისს მიიღებს აბსოლუტურად ახალ რაღაც ინფრასტრუქტურულ სახეს. მაგრამ როგორი და რანაირი იქნება, ამაში თავიდან ბოლომდე იქნებიან ჩართული საკრებულოს წევრები და მათ შეიძლება ძალიან ბევრი კორექტირება შეიტანონ. ეს მიზნობრიობაზე რასაც საუბრობ, თანხების მიზნობრიობაზე მიიღეთ პასუხები ბატონო ზურაბ, რო თქვენ იმაზე რომ შეცვლით რაღაცას ტკივილში. მე კიდევ ერთხელ მინდა რა თქვა ახლა, იცი რომ დღეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და საზოგადოებამ ძალიან კარგად იცით რა პრობლემები აქვს. რა პრობლემები აქვს? Ну ახლა ჩვენ ყოველდღურად ვგრძნობთ იმას, რომ აი ნუ ყოველდღე ეთერში მაგალითად ამასინათ ვიყავი რადიო ეთერში იმედზე, მიგირეკავენ ადამიანები, რომელიც საუბრობენ წამლების ფასი ისე იზრდება რო პრაქტიკულად არ აქვს საშუალება ადამიანებმა შეიძინონ. ეს სწორედ ეს პრობლემებია, რომელიც უნდა იყოს გადაჭრილი. სწორედ ამ პრობლემების გარშემო ვიქნები ძალიან პრინციპულები და ნამდვილად არ დავზოგავთ ჩვენ ძალისხმევას, რომ რეალურად მოვახდინოთ გავლენა ამ სფეროზე, რომ რაღაც წარმოების ფაზით და არ ვიცი, ის ბიუჯეტი, რომელიც იქნება გამოყოფილი ჯანდაცვაზე, მაქსიმალურად ხელი შეუწყოს სუბსიდირების თვალსაზრისით წარმოების ფასი ბევრი ადამიანის, რომლებსაც არიან ძალიან ძიმე არ გულისხმობ, ადამიან რომელსაც აქვს მაღალი ხელფასი ან რაღაც დაკავებული ასე ყველას უნდა გადაუძოს, მაგრამ სოციალურად დაუცველი ადამიანების, რომლებსაც ესაჭი ირობათ ეს მედიკამენტები პირველად იმოხوارეს მათთვის იყოს ხელმისაწვდომი. ეს თქოს მიდგომა გვექნება ზურაბ ჩვენ აბსოლუტურად ამაში თუ იქნებით. ამ ჩვენ არ გინდა რომ ყველას ერთნაირად დავეხმაროთ, ვერ დავეხმარებით, იმიტომ რომ ამ შეიძლება ამბობდით კიდევ რომ ყველას რა ეხმარები, ნიშნავს რომ არავის არ ეხმარები. გამომნახოთ საშუალებას რომ ვისაც კიდევ უფრო მეტად უჭირს. და კარგი. ეს არის დაზგოვნის დაზღვა. ხო, ამაზე უნდა ვიყოთ მაინც პროგრესზე ორიენტირებული, ყველგან ჩვენ გვქონდა გამათი, მაგრამ საბოლოოდ შევთანხმდით, რომ აი ხშირად თქვათ შეიძლება სხვანაირად იყოს და ნაგულისხმები სხვანაირად იყოს და თუნდაც ნათქვამი ცოტა სხვანაირად, მაგრამ სადაზღვო სისტემაზე გადასვლა არის აი თავარი ამოცანა, როცა ჯანდაცვაზე საუბრობ, იმიტომ რომ უფასო ძალიან ხშირად აი არ გვაძლევს იმ ეფექტს, რომელიც ჩვენთვის არის სასურველი და თუ გადავალ სადაზღვო სისტემაზე ნენელა და რა რესურსი არსებობს ურა იმას, რომ დღესვე ამ ბიუჯეტში ჩვენ უკვე რაღაც გამოვითაროთ ამას ერთად განვიხილოთ და მომავალ ბიუჯეტს ხო საერთოდ ერთად ავიღოთ. კი ბატონო. და სწორედ ამაშია, მე მგონი, ის აზრი და მნიშვნელობა კიდევ ერთხელ ვიტყვი თქვენი ეთერის საშუალებით, რატომაც შევედით. უშენთ მიუხედავთ იმისა, ძალიან ბევრი წინაღობისა და ასთა სხვადასხვა დაპირისპირებისა, და ამისა მზათა ვართ, რომ ამ საკითხების გადაჭრაზე ერთმანეთზე მოახდინოთ გავლენა. სწორედ ამიტომ შეიძლება, ამიტომ ვართ ქართულ პოლიტიკაში, ამიტომ ვართ კონკრეტული პარტიის წარმომადგენლები და ამიტომაც გვინდა რომ ქვეყანაში პირველ რიგში არჩევნების ზით შეიცვალოს ხელისუფლება. ბატონ ზურაბ, არჩევნებამდე გამუდმებით ისმოდა მერის მისამართით კრიტიკა, რომ თანხები არამიზნობრივად იხარჯება. თქვენ შეგხრობდით ამ მოსაზრებას. აი, რას გულისხმობთ არამიზნობრივ ხარჯვაში? არამიზნობრივ ხარჯვაში კიდევ ერთხელ დავაკონკრეტო, გულისხმობ იმას, რომ რაღაც რაც კეთდება კონკრეტულად ეს იქნება გზები, ეს იქნება ხიდები, თუ ეს იქნება. კი, ხა საუბრობდა რომ კიდე აპირებს ქალაქის მერია მასშტაბური პროექტების წარმოებას. ძალიან კარგია მასშტაბური პროექტების წარმოება, მაგრამ ჩვენი მთავარი მიზანია სწორედ ადამიანებისთვის, მათი კეთილდღეობისთვის რეალური საშუალებების შექმნას და ყველგან კიდევ ერთხელ დავუბრუნდები, რომ პირველ რიგში ჯანდაცვის და სოციალურ საკითხები მე უფრო მეტად პრიორიტეტული უნდა იყოს, ვფიქრობ. კი, ძალიან კარგია, ნათუ ნათქვა უნდა ეს უკვე მე მომწონს თუ არა ის ხიდი, რომელიც აშენებულია შუშის, ეს უკვე გემოვნების საკითხია. მე არ მომწონს პირადად, არ თვითონ უხდება იქაურობას და ლამაზია. ზოგადად ხიდი კარგია, რომ ადამიანები, რომელსაც ფეხით უნდა გადასულიყო ერთ სანაპიროზე, რომ მარტივად გადავა, ის შეიძლება უფრო სხვა კონსტრუქცია აშენებულიყო. ეს სხვა საკითხია, ეს უკვე შენ ამ შეთანხმება არ შეთანხმება არ მომწონს და ეს ჩემი პოზიციაა.
ამ შემთხვევაში ის საკითხები, რომელიც პრიორიტეტულია, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ეს არის დასაქმების საკითხები, ეს არის ჯანმრთელობის საკითხები, ეს არის ტარიფები, რომელიც საკმაოდ ხო ჩვენი კოლეგა ქრისტიან დემოკრატების შეიძლება თავარი თემაა, მაგრამ რა თქმა უნდა მაღალი ადამიანები პრაქტიკულად ვერ უძლებენ ამ გადასახადებს და ეს უნდა იყოს, მე ვფიქრობ, ხელისუფლების პრიორიტეტი, რომ ამ პრობლემების გადაჭრაზე იფიქროს პირველ რიგში და შემდგომ რა თქმა უნდა ხიდების აშენდეს, გვირაბების, გზების და ყველაფერი გაკეთდეს ორი აზრიანად და ვიტყვით კიდევაც, რომ ძალიან კარგი არ მოვერიდებით, მარტო კრიტიკით, უსაფუძვლო კრიტიკით, ამბილად არ ვიქნები დაკავებული და არ უნდა საზოგადოებას დამერზუნდეთ. მეც საკმაოდ ვადევნებ თვალყურს და მაგის თემაზე გვიჭირავს ხელი, რომ ხალხს არ უნდა დაპირისპირება, არ უნდა გინება, ლანძღვა. ეს რა თქმა უნდა ეს არ არის ჩვენი საქმე, რომ რეალურად მარტო ერთმანეთს ვაჩვენოთ, ვიდრე რომ მაგარია აქ და ვინ მოერევა და ვინ უძლიერია, ანუ თუმედად უფრო უხეშ სიტყვებს იხმას. მე მგონი ეს არ არის თავალი, თავალი ახლა საქმე გაკეთდეს და მოახდინოს. ბატონო, კი თქვენი პრიორიტეტი რა არის? ამ ასოციაციის განმავლობაში რაც განვაცხადეთ, რაც ჩვენ პოლიტიკური გუნდის სახელით კი გიუგულავთ თქო, რაც მეც განვაცხადე ახლა ამას და ეს არის დასაგმება და ჯანდაცვა ხელმისაწვდომი და ეფექტი. უბრალოდ რახან ინფრასტრუქტურასაც შეეხო ბატონიზურები. ახან შეეხო, იმიტომაც აღნიშნე, რომ ეს გაგრძელდება და ხიდები და გვირაბები, რომლებიც მნიშვნელოვანწილად შეცვლის ჩვენს საერთოდ თბილისის ინფრასტრუქტურას, იერსახეს და ძალიან ადვილი იქნება გადაადგილებას და გაცილებით ლამაზი იქნება კიდევ თბილისი, იგივე რკინიგზის გადატანა და ამ შემდეგ, ამიტომ ახსენეთ, რომ პრიორიტეტი რაც არის, მე საუბნიშნე და უბრალოდ მინდა გავიმეორო, რომ ამიმართულებით კონკრეტული ნაბიჯები კეთება, იგივე რომ ის რაც თქვი, გავიმეორდები თქვენის ნებართვით, რომ არამართებულად იყო დათვლა მართლა სოციალური მუშაკების მიერ, თქვათ, შეჭირებული ადამიანების რაღაც კოეფიციენტებით, ეს თავიდან ჩატარდება და მეც მომთ იქნება გაცილებით ობიექტური და ამის დაგეგმაში საკრებულოს წევრებიც მიიღებენ. ეს პრინციპული თემაა. საკრებულოს წევრებიც მიიღებენ მონაწილეობას და ეს არის უკვე რაღაც ხელისგულზე. ხელისგულზე. კი ბატონო, ტარიფები ახსენე კიდე ბატონო ზურაბაშვილი. ტარიფებთან დაკავშირებითაც მინდა დავეთანხმო კიდევაც და გამოეხმაო, რომ ბატონ ზურაბსაც ჩვენ არ შეგვიძლია ყოველს ერთნაირად დავეხმართ. ამის უბრალოდ ბიუჯეტს ამის საშუალება არ აქვს უბრალოდ. ის პროგრამა, რომელიც ჩვენი კოლეგების ხრიდან იყო ქრისტიან დემოკრატებისგან შემოთავაზებული, სადღაც 400 მილიონ ლარს დამატებით ასიგნაციას მოითხოვს, რაც ჩვენ არ აქვს, მაგრამ რას თქვა ბატონო ზურაბმა, იქნებ ჩვენ მოვახერხოთ, რომ ვინც არის შეჭირებული, მიუხედავად იმისა, რომ დღეს მათ ვეხმარებით ნაწილობრივ მაინც, იმ ხალხს, ვინც შეჭირებულია, თბილისის მერია, იქნებ კიდე უფრო შეომსუბუქოს ეს თვირთი, რომელიც მას აქვს დარეკვა. კი ბატონო, ბოლო კითხვას დაგისვამთ. დღეს წესრიგში დგას საკითხი. იგივე გიგიუგულავამ განაცხადა დღეს ამის შესახებ, რომ საკრებულოს თავმჯდომარეს ეყოლება ორი ოპოზიციონერი მოადგილე. დიახ. თქვენ განიხილებთ ერთ-ერთ. ეს ჯერჯერობით ეს საკითხი არ არის კანონის დონეზე გადაწყვეტილი, არის ინიცირებული არის. ჩვენთვის ცნობილია, ინიცირებული არის, ცვლილებები უნდა შევიდეს კანონში თბილისის შესახებ. როდესაც ეს დაიქცევა დაემატება ეს თანამდებობის საკრებულოს, რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკითხებს ვიმსჯელებთ. Ну ჩავაკეთოთ ხერ ხომდან ზრდათავს, რომ ეს საკითხი მიიღოთ შიგნით. ჩვენ შიგნით როგორც ვიმსჯელებთ პარტიაში, მივიღებთ გადაწყვეტილება ჩვენ კოლეგებთან ერთად და აქედან გამომდინარე. კი ბატონო. ძალიან დიდი მადლობა კოკიან თამიშვილი, ზურაბ აბაშიძე, ჩვენი გადაცემის სტუმრებით. მადლობთ, რომ მობზანდით და მიიღეთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობა. ზუსტად 9 საათზე თქვენ გელოდებათ მაესტრო სახალი ამბები მაკანციცაძესთან ერთად. 10 საათზე პირდაპირი საუბარი აკაბერიძის სტუმრები იქნებიან ინგა გრიგოლია და სალომე ზურაბიშვილი. მე ხვალ ზუსტად 8 საათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.